შაბათიც დადგა, გესალმებით მთელი გულით, დღევანდელ მონოლოგს ვიწყებთ ქალაქის დღესასწაული. აქ იქნება კონცერტები, სიმღერები, ხალხმრავლობა 20-21 სექტემბერს ჩატარდება თბილისობა. სიმღერები ქალაქური, მოედება წამლად გულზე. უცხოელი ტურისტები მოგვაგნებენ მწვადის სუნზე. ნახ თბილისელს გადასცემენ გასაღებს, სიგელს და ჯილდოს. პატიკოც კი მიიღება და თელაველი რო არის. თბილისობის გასაღები მინდა მეც მეჭიროს ხელში. შენ რაცა გაქვს, მასაც კარგავ ჩემოძოო სიფრალეს. ბევრი რამე იგეგმება, გასართობად ვინ არ მოვა. ყველა კუთხის ბიჭებს შორის მოეწყობა ჭიდაობა. პარტიებიც ვაჭიდაოთ, მივადევნოთ ყველა მთვალი, ნეტავი ოპოზიციას საერთოდ ყავს ფალავანი იცი? ვინც ამას ვერ დაესწრება, მეწოდება ბრალი მისი. მოკლედ რომ თქვათ, შაბათ კვირას ვისხდებით მთელი თბილისი. ხორცი ღვინო კახეთიდან, ღომის სულგუნი აბაშა. ახლა ცოტა რომ დავფიქრდი, აქ თბილისურ რა დარჩა. მეტეხის ხიდთან უეცრად თეთრი ღრუბელი შევნიშნე, ბევრი ხალხია მოსული, იქ ტრიალებენ მთელი დღე, დამწვისუნი მცემს, ვიფიქრე, ბუნებამ ჩვენც არ დაგვინდო, მაშინ მივხვდი რაც ხდებოდა, კაცმა რომ წვადი გაიგდო. თბილისობა რომ ჩაივლის, ჩატარდება არჩევნები. ბატონო, გაიმარჯვებს ღირსეული, მოიწყეს დანარჩენები. რაც არ უნდა შეეცადრონ, რომ მიიღონ ბევრი ხმები, მერი მაინც ეს დარჩება ვინაჯობებს, მეკითხე. არჩევნებზე ვისაუბრებთ. ამბავი გვაქვს თქვენთვის კარგი, შემდეგ თემაზე გადავალ და ესაა ზოოპარკი. სპილო მაკლებმა და მგელმა ჩაალაგეს თურმე ბარგი. თბილისის ზღვისკენ გადადის, მალე ჩვენი ზოოპარკი. აქ სიჩქარეში არ მოგვიხდეს მხედთან ომი, ყველაფერი კარგად ნახეთ, არ გაგექცეთ ზბურად ლომი. მაიმუნებს თემქა უნდათ, ადგილია საბურთაო. ბეჰემოტი ცხვირს იბზუებს, აი ჩემო საბურთაო. სირაქლემას ვაკე უნდა, ლამა ფიქრით ის ანშია, ზოოპარკში ვერ გაიგებ, ვისი ვაშლი, ვის ჯამშია. თბილისის ზღვაზე ვზივარდა, კურდღელი მოდის ბოცრებით. რას მეუბნები? მე კი ბიჭებთან ერთად ვარ ძირზე ჩასული ბოცებით, ცხოველთა ჯარი ნავარდობს, წინ მოუძღვება გოძილა, ბოლო ჭიქას ვაბრალებდი რეკონსტრუქცია ყოფილა. ცხოველებს მიუხარიათ, თემქა გონიათ მათ ნიცა, შეხედე როგორ უხდება ენოც ბიკინის რაზნიცა. ცხელსიმიც მელაატარებს, შეზლონგზე ძინავს მაიმუნს, კუცივ საცმელებს გაყიდის, კი გააკეთებს კაიფებს, რა პრობლემა. დაჩქარებულად მოხდება ცხოვრების ჩქარტემს ვეწევით, ასე სწრაფად ნუ მიდიხართ, კუს უთქვამს ვერ დაგეწევით. ლომმა თქვა ასე ჯობია, როდესაც ვფიქრობ მე სხვაზე, ბეჰემოტებმა კარგია, გავირუჯებით ჩვენ ზღვაზე. ზოოპარკს ზღვაზე რა უნდა? ვინც ამბობთ, რატო ახურებთ? ხუთ შაბათობით ბატონო, თევზებსაც მოინახულეთ. ზოოპარკს დავასეივებ, ეს თემა მე არსად მიმაქვს და ხარივით მსმელებისთვის ერთი კარგი ამბავი მაქვს. აბა გისმენ? თუ ღვინოზე ნერვიულობთ, დაგიმშვიდოთ მინდა გული, 24,000-ზე მეტი ტონა არის დაწურული. კახეთში წელს მაჭალია. არეტევა დოქში, ჯამში, მოკლედ, წინასწარი ცნობით გავლოცდებით ამ ზაფხულში. აბა, ერთად დავირაზმეთ, მივეხმაროთ ამ ხალხს რთველში, ყველა წვეთი მოგვახმარობს ძეობა და ქორწილებში. ვინც ბოლომდე არ დალიოს, ახლა ვიტყვი ბოლო ხმაზე. ოიცა, არ დაიგინო, აქავართ ბიჭო, ჩაწერე. ცოტა სეტყვა მგვაზარალა. კი ბატონო. მოსპო 1-2 ძირი არა უშავს, ესე იგი ბუნებასაც მიაქვს წილი. კახელს ვენახები უყვარს, შრომისგან ვერ შეწუხდება, მიხო ისე წურავს ხურძენს, ჩელენტანო შეშურდება. საუბარია ტონაზე,
განა გრამზე ან კილოზე. ო, ჩაასხი ნაჟურიო, ამბობენ კახურ კილოზე. ახლა უცებ დავფიქრდი და ერთი კითხვა მეც მადარდებს. ნეტავი როგორ ვიშოვნით ამდენი ღვინის სამწვანეს? დაფასდება შრომა გლეხის, დაფასდება შრომა მუშის და ჩვენ სუბრას დაამშვენებს თათარას და ფელემუშ. ერთი სიტყვით დღეს ვქეიფობთ, პურმარილზე მოვდგეთ, მივდგეთ, სანამ ღვიძლი გაგვიდით და ალბანეთზე გადავიდეთ. ალბანეთში კი ბოლო დროს თურმე პროგრესმა იელვა. რობოტი გაამინისტრეს. სახელი ქვია დიელა. ინტელექტით მდიდარია, თან პროგრამებიც აქვს უხვი, ხელის შევლებაც არ უნდა თავის დროზე ზეცთუს. სხვა ქვეყნები დაბოღმილან, არ უხსნიდა დანაპირებს, საქართველოშიც ვიყიდით ცოტა ნახმას ჩანაძილს. მოკლედ მინისტრად კი დასვეს ხელოვნური ინტელექტი, მაგრამ დედა ეტირება თუ გათიშეს ინტერნეტი. ერთი თუკი აურიეს, მერე რა დაიჭერს, ახლა ვფიქრობ რობოტებმა თავზე ხომ არ გადაიჭერს. ერითმებოდა უბრალოდ და რობოტები კარგად იყვნენ, დაერხევათ თუ გაწვიმდა, მოდით ვნახოთ ვინ დაშორდა, ან კიდევ ვინ დაქორწინდა. 9,000 დაქორწინდა, 6,000 დაშორდა. ესე იგი გამოდის რომ ხალხი გრძნობით თამაშობდა. საგან გაშო ციფრებია, პროცენტულად რამდენია? ჩვენ არავინ გვიჯერებს და რადგინდა ბუღალტერია. მამა სამსახურში არის, სახლში უვლის დედა შვილებს, ზოგი ერთმანეთს ვერ უგებს, ზოგი კიდე დედამ. 3,000-ით მეტია ვინც ჯურის არ ითხოვს აყრასა, ერო იხარე იმრავლე შეყრავაჯობა გაყრასა. მეუღლებო იყავით ერთმანეთისა მორჩილი, ოჯახის ნგრევა შორს იყოს, არ მოშლილი იყოს ქორწილი. შეგენაცვალე, წყვილებზე ვინერვიულე, თავის იქნა ამას საკმა, თბილისის აეროპორტმა რობოტები დაასახა. თბილისის აეროპორტში 2 რობოტს დაასაქმებენ. თანამშრომლები კი არა, თვითმფრინავებიც აქებენ. აი რაღაც კარგიც ხდება, დავიმშვიდეთ ცოტა გული, ამ რობოტებს სულ ექნებათ 10 სიგარეტის ფული. ქართულ რობოტს მტერი ენდოს, ნუ გადასცემთ მაინც საჭეს, შეიძლება დალიოს და თვითმფრინავზე თვრალი დაჭერს. ვერც გამცილებლად ივარგებს, ინჟინერმა გაგვიმარტა. რამე რო არ მოეწონოს, არ იგინოს დედაპლატა. თვითონ ძმაო ხარიათ, ვაფიქსირებ აგერ ჩემ აზრს, ქალ რობოტებში ხარჯავენ, გული მიგზნობს პირველ ხელფას. როდესაც ჩამოფრინდები, პასპორტ კონტროლს რომ მორჩები, ტაქსისტებად დაგვხდებიან კეპკიანი რობოტები. ამათ მართლა ვერ ვაჯობებთ. მოდი თავს ნუ გამოვიდებთ, ჩინელები ქმნიან თურმე საყვარელ ჰუმანოიდებს. ჩინელებმა თქვეს შევქმნით რობოტი ჰუმანოიდი. სახით ლივ ტაილერია, ტვინით ზიგმუნდი ფროიდი. აზროვნებს როგორც ლაოძი, სულ უმაღლესი რკინა, მაგრამ ძნელია რომ ენდო მაინც მადეინჩინა. თურმე პურზეც გეგზავნება და ძაღლივით მოაქვს შუსტი, მხოლოდ ერთი მინუსი აქვს. ჯოკერშია ძალიან სუცი. ეძახე შენ ჩინური და ჰუმანოიდი რობოტი შვენიერ ტყევალს აკეთებს, კარგი გამოდის კომპოტი. თავარია დატენო და გააკეთებს თავის საქმეს, ზამთარში ჩექმას არ მოგთხოვს, მოგიმზადებს დილით საჭმელს. ცოლები ნუ ეჭვიანობთ ქმრებს უყურეთ ისევ მდობით, აქჯერ არ ჩამოიტანენ ჩინეთშია ჯერჯერობით. არ დაისვენებს სანამდე საქმეს ბოლომდე მორჩება, კიდევ ერთი პლუსი აქვს, სიდედრი რო არ მოყვება. ეს ხალხი კი საკუთარ თავს მართლა დიდ პატივს რომ სცემენ, იაპონელები უკვე რობოტებზე დიდხანს ძლებენ. 100 წელზე მეტის მოხუცი იაპონიას ყოლია და მათი რიცხვი ამბობენ, ბევრი 1000-ის ტოლია. ერთ წრეზე უკვე იცხოვრეს, ახლა მეორე დომია. 100 წელი იცოცხლეო, იქით დაწყევლა გონია. 10 სიცხე თუ აგიწევს, აღარ დავლებ ძმაო წამალს,
მალე რომ გამოჯანმრთელდეთ იაპონიაში წავალთ. პენსიას ყველა იღებს, კაცი არის თუ ქალია, სახელმწიფო ნერვიულობს შვილიშვილებს უხარია. ფაქტია, კარგი გენია ხელი, მოუკიდოთ ქეჩოში და შევქმნათ მცირე ტოკიო, ხონში და საგარეჯოში. ამ ზებნაში მივაგენით ნიუსების ახალ ბუდეს. ხორვატიაში აცხობენ 3 კილომეტრიან შტრუდელს. ეს შტრუდელი რომ შეჭამო, აღარ გინდა ძმაო მეტი, მაგრამ პირი უნდა გქონდეს სადღაც 4 კილომეტრი. 3 კილომეტრის სიგრძისო, ან ნაკლები ან მეტია, იმას ვფიქრობ ეს ნავცხვარი რაღუმელში დაეტია. შტრუდელი ვისაც მოუნდა ხორვატიაში მიდიან, ადრე ნაჭრევით ყიდიდნენ, ახლა მეტრობით ყიდიან. საჭმელი და სასმელი აქვთ. ეშინიათ რამის განა? 3 კილომეტრ ნამცხვარს რო ჭამა, რა მოწიეთ ამისთან? ხოდა აზრი გვაქვს ასეთი მეგა იდეის ნაკრები, ხორვატებმა თუ ეს შეძლეს, ρίთა ვართ მათზე ნაკრები. ჩვენ წვადი შევწვათ იმ სიგრძის მთელმა მსოფლიომ გაიგოს. თავი რომ კონდეს ბათუმში, ბოლო თელავში დაიდოს. ტერიკი გასკდეს ბოღმაზე, მათ გულმა შურით იღელვოს, ქართველები კი ჩაუსხდეთ, ვიმწვადაოთ და ვიმღეროთ. რაც გავლექსეთ მოგიყევით, აქ მოვრჩებით დიდ რამბებს, თბილისობა რომ ჩაივლის, წვრილად გეტყვით ახალ ამბებს. კი ბატონო, ჩემო კარგებო, და თბილისობას ვინ უმღერებს, თუ არა ჩვენი გიორგი. და ჩვენ შოუსაც მუსიკალურად აფორმებს ქსოვრენები და გიორგი შოშიტაშვილი. ბიჭებო, ხო ნორმალურად გამოვიყურებით. ტანი მოცეკვავის. სხვათა შორის ერთი ძალიან მაგარი ისტორია, ჩვენი ბაბუები თურმე ერთ ანსამბლში ცეკვავდნენ თავის დროს. კი, სხვათა შორის მართალია. კი. და სხვათა შორის კარგადაც ცეკვავდნენ. კი და რაღაცა პატარა ძველი დროინდელი ვიდეოკასეტა აღმოვაჩინეთ სულ შემთხვევით და გვინდა წარმოგიდგინოთ ახლა ჩემო ძირფასებო ჩვენი ბაბუები. ავნე გურიაშვილი კაი გადაწერილი ვარ. და დიდი ნიკოლოზ არაბიძე. და დიდი ნიკოლოზ არაბიძე. ნახოთ. აიო, ვიდეო ნიკოლოზ არა. დადევით, როზე დადევით. ასეთი მოუხერხებანი იყავს. მოგეთევა. ისეთ გასმებს ვაკეთებდი, ჩემო ნიკოლოზ, დამემოწმები, შენ კოჭებამდე ჩავდიოდი მიწაში, აბა. აბსურს ვიდეო, რამდენი ხალი უოსნებობდა. აბათი აზიაც კი მიგვანახა, ჩვენ სასულთანო. აღზევს მაგამოვი. რომანი ხარ ვიდეო შენ? ვის მივიკითხე ვიდეო, რომელი ვარ, ვერ ვიცანი ვიდეო. ხო, ვერ ვიცანი, რომელი ხარ? რომელი ვარ და ახლა გამახსენა, რომელი ვარ? რომელი ვარ? აიო, რა გითხრა ისი? კამპეტი ვარ. ფიტნეს. ეს სიკვდილებია, ვიდეო, ფიტნეს კამპეტი. რაზად? როგორ იმეში როგორ? კამპეტი ეძახე შენ და აბაზე მოდის თირა. უიმელი. თირა გაია თირა. თირა გაია. გახსოვს ერთმა ტურისტმა. ქალმა რა ვითხრა? რაიო? კაცი კი არაო. ტანგი ხარ. სარგინახია ურულო ტანგი. ბეტერი დარჩიაფლამართო. რომელი ხარ ვერ გიხსენება რა, კაი ხუმარა კაც ჩაყარი. გაუზოვ ეგე. ქანებში რო შევარდია 20 ქალში და გოდოუარე ყველა, სა? აჯერი ახლა ვიდეო 20 ქალს რა ვერ გოდოუარი ახლა ნუ აწყას ტრაბახო. Yoğaç bir arbino da var ha değişine Willis Stormuz bana şevat signi. Ya bak bir adam da bir bak bak
ცხოვრებულმა ბაბუაჩემა გადაიღადა კამეჩის ბუნდა გამომიჭედარი. აბა, აი, ვეგამავი. ახლა აღარ ვარგივარ თუ არა. ადრე სულ ერთი ზომი დიჩარნებს ვიდულობდი. აბა, ასე ვეგამავი. რა გიდულობდი? ერთი ზომი დიჩარნებს. Jo, კაცო და ვინახავდი, მაინც მიმოკვდებოდა და რა თვითონ აღრა იცვირი იყო. შეცხლია. ადრე უფრო მიჭირდა ეს აჯარულის ცეკვალა. ახლა აი ვაღრა უბრალოდ ადრე უფრო აღარ გადაიყავი პირიქით თუ რა არის შეისაკვე კი ვარა ადრე ბევრი რეპეტიცია მჭირდებოდა და ახლა მაინც მოგოგული დავდივარ აი შენ ერთი მამხედი აქეთ ის თუ გახსოვს შენ სტალინი როდესრო ჩვენ კონცერტს რა თქვა მაგა რა არ მახსოვს დიდი მერადი მაგრამ რა თქვა მაგი არ მახსოვს მაგინე რა თქვა და რასტელია ცეფა რასის და სამი წელი ტაშტერო ცეკვავდით ვედაში მარტო ტაშზე ვიდორო მედოლე ვეგარ მონეთ ზეგვის მასალებელი დახვრიტა სულა შენ რა ფრაგადავჩი ჩემორი მონოდა შენ არასრულწლოვანები ვიყავით და ბლისხეს გავარდი ვერ დაგვინახეს ხაბარი რა ვინა ახლა თუ იცი რო გითხრა ოღონდ ანანათ ნიკოროს რა იყო ძრება რამდენი ხანი ყოლია შენ სუგაკ დათმილი თუ გაგმაგია შემუსუსო შენ რამდენი თქვი ვიდი აი ვიდი თქვი რა ამზუში არ მახსოვს ახლა ზუსტად თქვი მორგოვინეს 180 კაპკაპრინი ხო არ გიდა შენ ხომდომი აბა 180 წევას გეუნე რა გინდა თქვენ აქ გამაგებინეთ რა გინდათ აქ როგორ ახლა შეყვავთ მამა რა უყოთ მამა მე შეყვავ გამოხდა რევენცია ნუ შემჭამეთ კაცო რაღა დროის თქვენი ცეკვარი გამაგებინეთ ამას იცეკვებთ ახლა თქვენ ასე გამიკეთებთ თქვენ წადით კაცო სახში წადით ბაბუოჩემი არისტოს კლასელები არიან ბატონო და გონიათ ცეკვაზე კუდებიან წადით აღარ დაიღალეთ კაცო რა გიცხრა შენ ბიჭიკო ამას რო შეპინდი 80 წელიწადში გაგავიდა 15 წელიწადი სტრიპტიზ ბარში წაგიყვანო და იქან თანა გოგოებს განახეთო მაგია გვისურვე კაცო რაღა დროის თქვენი სტრიპტიზ ბარი არის გამაგებინეთ ერთი წადით კაცო კიდე გაქვთ მაგის თავი განავავლე ბაბუაშა ახლა რა გიცხრა შენ პრესული რო ხარ ვაღარ ზიდანი თამაშობს ფეხბურთის მარა ხოურებს რადი ხალხო დამანებეთ თავი ბავშვებთან მაგ რეპეტიცია შესატარებელი ბავშვებთან ბატონო მიდივარ ასეცებად მე შენ რო დავკლახლა ის აქვია მამხედი აქეთ სადა მე იმას არ ვიცეკვებ აქედან ფეხის გავდგმელი არ ვარ და სადა არ ვიმღერე ემიო, მიჯებო, მიდიეთ იგი, ჩვენ რო გვიყვარს, ერთი გაგვახსენები ეყმაწული კაცოა, ჰა? გეუბნები მე. მიდი. არ წავალის. რომელი ხარ, შენ? ნიკოლოზ, Tutti damsti ad shamagorati travshenda Rechai si sara maxos roundok da merene davada Efti orcherki gagotse pulis natraske vi karme Maxes lamas tvali samsam skame sabanad de vi parevda Efti orcherki gagotse pulis natraske vi karme Maxes lamas tvali samsam skame sabanad de vi parevda
მაშინ იწვინოსდა ერთი გახვანყვალება და შეიძლება ჩემეძინოსდა ადრე ციცაში ვიჭერდი მთელი ღამე ვაწუხებდი ახლა სიზმარშიც რომ ვნახოთ დილიდან რეცხავს უყვებიდა წადით, კაცო, სახში წადი, ერთი სახში წადი. ახლა კი მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარი ძალიან საყვარელი ადამიანი, ჩვენი უფროსი მეგობარი, უნიჭიერესი, არაჩვეულებრივი მსახიობი, მოკლედ ყველასთვის საყვარელი მსახიობი პავლე პანიკო ნოზაძე! ძალიან მიხარია, გიჟდები რომ კიდევ ჩემი სტუმარი ხართ და მე მინდა პირველ რიგში არ გამოგვილიოს ეს სტუმარმა სტუმრობა მეტად. აუცილებლად ალიკო ბატონი განეკუთვნება იმ ადამიანების რიცხვს, რომელიც თვეში ერთხელ მინიმუმ სტუმრად უნდა იყოს. კი ბატონო. ესე იგი, ჩვენ ყველაფერი მიუხედავად იმისა, რომ ვიცით და ჩვენმა ტელემაყურებელმაც რომ თქვენი ვარსკვლავი უკვე არსებობს, მაინც გადავწყვიტეთ, რომ ესეთი კვარცხლბეკი მოგვეწყოთ თქვენთვის და ასე დავძალოთ. აუცილებლად და უნდა იყოს და ეს მოზარდ მაყურებელთა თეატრის წინ, ხო? გაიხსნა თქვენი და ბორჯომში თუ გაქვს ვარსკვლავი, თუ გაქვთ. ბორჯომში ვარსკვლავი კი არა, ლეგენდა ვარ. გიჟი ლეგენდა. ენაცვალ. არა, მე ვფიქრობდი ისე მოზარდი ხوار გონია თქო და ვიტო. ესე იგი, ძალიან მიყვარს თქვენი კუთხე. ძალიან ბევრი მეგობრები მყავს და რაც თავარია, თქვენ გაქვთ ძალიან ესეთი თბილად იხსენებთ ხოლმე თქვენს სიყმაწვილეს ბორჯომში გატარებულს. ხო ასია. ეხლა ნახეთ რა ხდება. თქვენი პირველი სტუმრობის დროს თქვენ მოყევით არაჩვეულებრივი ისტორია ბიჭებსაც, ნიკოლოზსაც და მაყურებელსაც ახდოს მიცვალებულს რომ ფული ესეს. საოცარი ამბავი, საოცარი. ესე იგი, დაიგრა სოციალური სივრცე რა. აი, ყველგან მაგას აგდები და მე ვიცი რომ თქვენ არ გიყვართ ეხლა ამისის და აი ესეთი ძალიან მაგარი ისტორია იყო და იმის შემდეგ მინდოდა რომ იქნება თხოვოთ რომ იქნება ცოცხალზე მოგვიყვეს. რა ხდება თქვენ ცხოვრებაში? ახალი, კარგი. ახალი ყველაფერი კარგი ხდება. მუშაობთ თეატრი, მუშაობთ პრემიერა გვექნება ახლა 19-ში 20-ში ახალი სპექტაკლის და მოპატიჟებით ყველას. სიამოვნებით. ეხლა ახალი სულ ახლახანს ძალიან ისეთი შეიძლება ითქვას, რომ ესეთი როლი გააკეთეთ, ხო? ეს დიმა სპექტაკლში ძალიან მაგარი, მნიშვნელოვანი და
სტუმრობაზე რომ დავრეკე ბატონო პარიკო თქვენმა მეუღლემა იყო და დილა არის 11 იყო თუ რაღაც ხდებოდა კი ვიცი მე თეატრში რეპეტიციები რომელზე იწყებენ სადა ბრძანდება მეთქი ურეკავდა არა რეპეტიციაზეა კარგი საღამოს და არა საღამოსაც რეპეტიცია იქნება ცოტა მოგვიანებითაც რეპეტიცია და მე თვითონ ვეთქვიო და ამდენს როგორ ახერხებთ ესე იგი რა ვქნა 5 სპექტაკლი მაქვს ახლა ძალიან რთული და ასევე მოზარდ მაყურებელთა თეატრში და მრევლიშვილი სახელობის თეატრის ჩემი ნაწილია თეატრისა და ვარ ახლა კარგი პრემიერა გამოვიდა ძალიან და ლამბალო და ყაშა ჯავახიშვილის დიახ გადასარევი მამას თამაშობდა ძალიან საინტერესო სახე მაყურებელმა განსაჯოს ახლა 19 და 20 აი ისეთი გასაკუთრებული სცენაა შვილის დატირების სცენა და საინტერესო იქ გადიხარ სადღაც იქით სადაც თუ იქ არ ხარ და ის კოდი არ მიდის ვერ რა თქმა უნდა არც უნდა მოკიდო ხელი ასეთ რამეს ესე იგი ჩემ ტელემაყურებელს ძვირფას არანორმალურად რომ გვიყვარს მინდა უთხრა რომ დღეს კი ამდენი რეპეტიცია ამბები მაგრამ ყველაფერი ასე არ დაწყებულა კაი ხულიგანი მზადდებოდით ბავშვობაში ხულიგანი კი არა საწყალი ზაქრო დაიღუპაო კაცმა მათ ჩემზე ამბობდნენ ფიში გამოვიდა შვილი არა ლეგენდებია მე ხოგეუნე ყველა ჩემი ისა რა ქვია პატარა მონაგონი არის ნოველა კი ბატონო ხო ძალიან ენერგიული ახლაც ენერგიული ხარ და ღერ 5 სპექტაკლიო წეგარ მინდოდა მე თქვა ზარმაცობ თქო მაგრამ და ბავშვობაში ალბათ განსაკუთრებით აი ყაწულ კაცობაში კი კაცი რაღაც პატარა საიდუმლოებებიც არსებობს ის ამბავი რომ სადღაც ასე 16 წლისა რო გაყვი დამიჭირეს აი დამიჭირეს ეგორა მამაჩემს გამომიშვებდნენ ერთ სამ დღეში ჩამკეტეს იქა ბურჯონში და ვალის მატარებელი დადიოდა მაშინ შემაგდეს მატარებელში და ჩავამიყვანეს გუბერსკში აი საწყალი ზაქარი ხო ვამობდითო კაცი ხო ვამობდით არც ჩუბზე ჩუბზე ხო აი ბიჭი ვიყარა აი ჯიგიტი ვიყარა არა ბოროტი არ ვიყარი და ყოველთვის ვიცავდი ყველაფერს ისე რა ქვია საბართლია ერთი მასწავლებელი მყავდა ნინა ივანოვნა მოხუცი იყო ძალიან არავინ არ ყავდა აჩვენდა მე რო ვხედო ინტერნაციონალის ქუჩაზე ცხოვრობდი იქით აღმართზე უნდა ვსულიყო და ის დაბლა ცხოვრობდა არავინ არ ყავდა აჩვენდა ისე ჩუბად დაუჩეხავდი შეშაწყო ისე ჩუბად დაუდევდი ისე იმას გავდა უკვირდა ვინ აკეთებსო ალგიდეუსა და მე ვაკეთე სიგილიცა ბრავო ოკრეთა ეხა იცი კაი 9 თვიანის როკი კი გაქვს მოხდით მე 3 წელი პირობით სუდამდევდნენ იქნები ჩხუბოსო გას 3 წელი პირობით შევაბრუნოთ კიდე მაგრამ თეატრმა შემაბრუნა თავისი თეატრმა თავისი ქნა ღირსების ორდენი გაქვთ მიღებული მე ვფიქრობ მეტის ღირსი ბრძანდებით მარჯანიშვილის პრემია ეს კი კაცო მაგრამ ისა აღარ დარჩა არაფერი რაც დუმბაძე რა ვიცი კაცო ეხა იმას აღარ ჩამოთვლი წლის საუკეთესო მე მსახიობი ხო ეს ისეთია ესე იგი თეატრში თერი მოღვაწეობა რამდენს ითვლის ესე იგი სიბათე რო გითხრათ მე მყავდა ძალიან კარგი პედაგოგი ბურჯონში გიორგი ხმალაძე ხელოვნების დამსახურებული მოღვაწე დიახ და ხანდახან მინატრია ნეტა ასეთი კაცი კიდე გამოჩნდებოდეს სადმე რო გაზარდოს და როგორ შემიყვანა როგორ მომარგო როგორ ამიხსნა როგორ ზუსტ ამოცანას მაძლევდა კი ბატონო რამდენად პოპულარული იყო მსახიობობა თქვენ პერიოდში გოგონებში როგორ გოგონებში ხო რა არის ის შეყარებული კი ვიყავი მაგრამ მაინც უჩნაური ეგეც არის გაც მე რო კლასში რო ვიყავი ავტნიცორი მამიყვანეთ მე არა მართლა გეუბნები მაგრამ მაინც მოვიყვანეთ 16 წლისა ის იყო 19 წლისა მე ვიყავი ახლა მოვიყვანე და ახლა დღემდე
47 წელიწადი ერთად დავარ ვენაცვალე და შვილები, შვილთა შვილები. დიდი მოკითხვა. ენაცვალე. მე თქვა დღეგრძელი გამყოფოთ. ესეთი ვიყა რა. აი მიცვალებული რო ვახსენით ხო რა. ესე იგი კარგად გამოგდით ეთყობა მიცვალებულებს ისტორიები და სხვების კარგად გამოგდით. ახლა ალბათ მისმოს ჩემი შვილების ნათლია, მალხაზი ბაქანიძე. ჩემი ტრუსიკის მეგობარია და შევყეთ ბოლომდე და ჩემი ნათლმირონია დღემდე. მაგას არ კარგავ მე ჩემ იმას ძმობას, ჩემ კაცობას და ჩემ ადამიანებს. ენაცვალეთ, აბა რა. შემოგივ. პატარები ვარ და მეხუთე მეექვსე კლასში ვარ, კაცო და ჰობი მქონდა ველოსიპედის. ვაწყობდი ველოსიპედებს, მე თვითონ სპიცებს დაუჭერდი, გადაუჭერდი, იმას გავასწორებდი ყველაფერს. ტორმუსი ვერაფრით ვერ ვაკეთებდი ამ ტორმუსს, ყოველთვის მეშლებოდა პაჭენი. იდა რა ხნა ახლა გამართული ტორმუსი. ძლიერი ფეხი კი მქონდა ამისათვის, რაღაც დავამუშავე, რომ წინა თვალში დაუჭერდი ფეხს ასე და ვაჩერებდი რა. ერთხელაც თავდაღმართზე ცხოვრობდა, მომაქვს ველოსიპედი. იმით ჩამომეტანა ხოლმე ველოსიპედზე ვერ დაჭდები და ხო გითხარი ინტერნაციონალის ქუჩაზე ცხოვრობდა და ჩამოვიდა ინტერნაციონალის ქუჩა. ჯერა ვაკია და მე იწყება ეს თავდაღმართი. ეს თავდაღმართი რო თავდება, იქიდან მოდის აქ სატყეო ტექნიკუმი იყო. იქიდან ზედან მოდის გოგიასციხის ქუჩა. გოგიასციხე ხო იცი ეროდა. ხო და ასე ეს თავდაღმართია კაცო. ესე ერთმანეთს რო უსწორდებიან, ამ გოგიასციხის იქითა ქუჩაში არ კარი და არის პოლიცია, მაშინ მილიციას ვეძახი. თქვენი ძალიან კარგად დაცნობი. თანა პოლიციელებს გაკეთებული ჰქონდათ გაზონი, ყვავილები. მე ცოტა ამისაკეთ იყო მუზეუმი, მიხაილის აშენებული, ამისა კარგი ახლა დგას, მაგრაი რამე ანტიკვარი. ხო და დიდი მოაჯირები ჰქონდა ესე რუარი რა, მასე კიდე განიერები შესასვლელი ასასვლელი. ახლა იქიდან რო წამოდამ ვაკეთე, ახლა დავჯექი მე და მე ხო წევდა ხოლმე მე დამშიო მაკატავი არ იცოდა ტარება ველოსიპედის ეგ. მე უთხარი მომაწექი ახლა მე შემოჯექი მე პატარა საჯდომი მქონდა იმას. ყველაფერი მქონდა, ისიც ფანარიც მქონდა იმას ველოსიპედში. ტორმუზი არ გამოდიოდა. ეს ტორმუზი მსხვიდავს წელში. წამოვედი ახლა რა ხდება? ხმამესმის რომ დასაფლავებაა კაცო. ორკესტრისა. სერტ ბორჯოს ყავდა ჩამოსხმელ ქარხანას და სტეკორნი ქარხანას. ცალ-ცალკე ყავდათ დუხავოი ორკესტრი. ის წარჩინებული ის იქნებოდა რა ქვია, მოვაკდავი რა. იმათთან მიდიოდნენ ხოლმე ისინი. წარჩინებული. ხო და ახლა წარმოიდგინე ესე ჩამოსხმელი ქარხანა ქვედა ბორჯომში არის იქით. მაშინ არ იყო ყვიბისისა და იმის ქარხანა და მარტო იქ იყო და ახლა წარმოიდგინე იქ ვინმე რო გარდაიცვლებოდა მერთვა ჯვარი წერია ყველა იქიდან წარმოიდგინე იქიდან დუხავი ორკესტრის ხმა 3 კილომეტრი უნდა გამოევლო თელ ბორჯომს ესმოდა კაცო მე წინა კაცო აუცილებლად უნდა ყოფილიყო დროშა ლენინისა მე დროშა ყავდა სპეციალურად მე ყავდა მევენოკეები მე ვენოკი ის კი არ იყო ახლა ყვავილებს თუ არ ჭობენ იმებში რა ქვია და გვირგვინებს აკეთებენ და რაღაცა სპეციალური ის იყო ორნომერ მაღაზიასთან იყო ვენოკების ბიურო იყო სპეციალურად სადაც ჯოხებზე რაღაც სანთლით აკეთებდნენ ამას ხელოვნ ვერ გაარჩევდი იმისგან რა ქვია უნებრივ ყვავილებს და არ ჭობდნენ შიგა და დაახლოებით ახლა თუ დიდი მტარი იყო დაახლოებით 22 ვენოკი მაინც გამოდიოდა რა ვენოკები პატარა კი არ იყო ასე იყო რგვალი და შუაში გამობერილი იყო ასე და 22 კაცი უნდა დამდგარ 22 54 კაცი აქეთ იქიდან ორს მიკოდი ერთს კი არა ხო და ისმის ახლა ეს ხმა მე ხო არ ვიცი დროშა ვენოკები და მე დამტირლები იყვნენ მე სასახლე სასახლე წითელი კუბო იყო ხოლმე მას კიდე წითელი ამიტომ არაფერია ხო და ახლა ეს ხმა მესმის მე ერთი ის გამოვრჩა დამტირებლებს ქირაობდნენ არა რა არის იცი იყო ზოგიერთი რომელიც ახლა დაქირაება ბორჯომში არ იცოდნენ დაქირაება მაგრამ ნაღდად ტიროდა გულით ნაღდად ის ხო და გესმოდა ახლა ნაღდ ტირილსა და იმას ხომ მიხდები კაცო ვაი და მიხდები ახლა კაცო ხდები ხო და ახლა გესმის ეს ხმა მაგრამ ახლა არ ვიცი საიდან მოდის იქიდან მოდის ყვევი და საიდან ხო ვერ გავიგა ვერ ხედავ ვერაფერი ავდექიდან მალხაზის უთხარ ახლა მოაწექი მე კიდე
შენა მე ვაბიგებ ვატრიალებ ახლა შენ დაჯექი მეთქი ამდე და მომაწვეს ძალიან მომაწვეს და შემოაჯდა წინა და წამოდი თავ დაღმართი აკრიფა მაგრამ რა აკრიფა ველოსიპედმა აპარა იქნებოდა კაცო რაღაც საჭირო როტოთ მამაჩემ ამიტანა ბალიატკები კაცო სამანითიანი ბალიატკები იყო მაშინ თუ გახსოვს 3 თვე არა ერთ წელი ძლებდა ასე დიდი წვილი ქონდა ხოლმე წინა თქვენ არ გემახსოვრებათ ეგე და რაღა აქვს ახლა რომ მივდივარ დავინახე მოყავთ ეს იქიდან მოგიაციხის ქუჩიდან გამოგხვიეს უკვე წინა წუმპა მოდის ეგე მე აქედან გარვიხარ მე მივდივარ ახლა აქედან კაცო რაღა აქვს გაუყარ ეს გავყადა ბალიატკი და გაისროლა რა ბრაღა ტიპენაფერს ხوار შეუყო კაცო რაღა აქვს მე თქვი ახლა და რომ მივახლოვდეს გახანებული მე ვაჩერებ რა ვქნა ხო უატყდა ყვირილი ეს მიცვალებული გააქანეს გამოაქანეს ახლა სახელს არ მომხმე ვაი X-ი პარმენა თქვა ხო საწყალი გააქან გამოაქანეს აკეთი და მე შევარდი პირდაპირ ამ არკაში და პოლიციის წინა იმ გადმოვარდი დავეჩი ყვავილებში ეს მალხაზი თუ რა ერქვა მალხაზი გადმოვარდა იქ ხალხმა აყენეს მე ახლა მართლა აინტრა კაცო ხელი ქონდა მე თაბაშიში ყვავილებში გდიხარ მე დივარ ახლა ყავდეს რომ წამოვდი ახლა პოლიციაში რო ვარ დავინახე მე ფეხებზე მკიდი ახლა სულ ველოსიპედი არ წამოვ დავტაცი ამ ველოსიპედს სახელი და რო გამოვიერ და კეჩოში დაწახელი იმანა რა ქვია იმ კაცვარა სახელს არ ვიტყვი და ხო ნუ თანამშრომლები მომიყვანა ახლა და მიმყვანა უფროსთან უფროსი ასე ზის როგორც შენ ზიხარ ახლა ის ხოლმე კაბინეტია კაცო და ის პანჯარა კაცო შიგნით ვეშა ხო და კაცო უფროსო დავიჭირე ზაქროს გიჟი ბიჭი აგერა უკვე დარსა დასაფლავებას არ აწია და შობე წაღლიკა თელი გაზონები თელი კაბინეტი დამინგრია რა ვქნა ავიყვანეთ გამოვიყვანეს იმას აქნეს მე საწყარი მოვიდა გამოვიდა და გული იმაზე წდება რომ გამოვიდა შობე წაღლი და ჯერ ერთი თვალი დადო იმაზე რა ქვია გაზონის იმას ახლა გარშემო ესეთი ბარდიური იმაზე შეხდა ჩაჭეჭა მე მეორე იმაზე შეჭდა ჩაჭეჭა და რამე ჩამწდა გული ყველაფერი ახლა რა და რო გამოხვედი გარეთ სასახლე სად იყო ხალხი სად იყო გამოვედი გარეთ ახლა ხალხი და რას ხედავ საწყალი პერმანე შემოდებული ყავთ ამ მუზეუმის იმაზე რა ქვია გადავჭიდო კაცო რამბავი იყო ნუ ჯერ ვერ გაიგეს რა ხდებოდა და მე მოხდა ისე და საწყალი ავსვენე და აი ასეთი იყო ეს ისტორია მაგრამ ბოლოს მაინც დამიჭირეს მაგათი ოქროხა ესე იგი ამიტომ ისი ამდენი როლები ამდენი ამბავი რა ვიცი ამდენი თავგადასავალი თეატრთან დაკავშირებით იქ ეხა მაიმუნობები ხდება ხოლმე ბიჭები რაღაცეებს მაიმუნობ და რამე ისეთი ხوار გახსენდება თეატრთან დაკავშირებით სპექტაკლის დროს ან ისი ანას იმიცვალებულსო თავი დავანებოთ ფული რო ესეს ცოცხლებზე ახლა თქვენი გადაცემა მე ძალიან კარგად ვიცი უმერისტული გადაცემა ესე და ძალიან მიხარია რომ რაღაც სიხალისე შემოდის ხალხში რაღაც საღამოს დასვენებული უყურებს აგერ ქსორველები არიან ამათ ენაცვალოს ჩემი თავი რაღაცა და რა ხდება იცი თეატრმა ჩემი ცხოვრება შეაბრუნა გამიგე ძალიან ცერკი ალბათ სხვა გზას წავყებოდი ალბათ სასიკეთო ხო რა აი ციხიდან ამოდი რაღაც ისე შემიყვარა ხალხმა იმ ჩხუბის მერე და რომ მართალი ვიყავი და ის ვიყავი არ დააჭერინეს ჩემი თავი 5 წლიანზე მიშვებდნენ კაცო და მე 3 წელი პირობითი გამოვიდა რაც ჩხუბი იყო უბრალოდ რა მაგრამ ეგეთი რაღაცა იყო კაცო რა ვიცი მე ხოდე და ახლა რა მინდა იცი გითხრათ თეატრი ჩემთვის ყველაფერი არის და აი თეატრმა გააკეთა რა და აი ასეთ როდესაც მე როლი პატარა როლები მივიღე როლი აი ასეთი ბორჯომელი გმირის მე მაინც ბორჯომთან ტრიალებ იმიტომ იმათაც გაეხარდებათ იმასაც გავიხსენებთ იმ ახალგაზრდა 16 წლის ბიჭს რომელიც ფრონტზე მოხალისედ წავიდა აი დაიწერა პიესა ჩაუქრობელი ვარსკვლავი ამ ბიჭზე თამას ფერაძემ დაწერა
კომპოზიტორი მიხეილ ჩირინაშვილი იყო. ხო და რა ხდება იცი? ამ ბიჭის როლს თამაშობ. ძალიან საპასუხისმგებლო იქე. და რა მოხდა პირველად ეს როლი არ მომწეს. იმიტომ ცოტა ის ვიყავი და მომწესდა. მიცეს სხვას, მაგრამ დედამისმა რო ნახა ეს ბიჭი არა არ არის ეს. და მოვიდა და მე ჩამიხუტა გულში ეს არისო ეს ბიჭო იმის სულსვენაცოლი ქალბატონმა იყატერა. ბატონო პალიკო, თბილისობა. და თქვენ ბორჯომს კი ახსენებთ, მაგრამ ჩვენ საუბრებში გქონდა რამდენად დიდ პატივცემთ ამ ქალაქს თქვენ და იქნება რამე აი ბიჭები აქ არიან და რაღაცა წაგვეკითხა დაუშვათ. ახლა რა არის მე გავიხსენებ ახლა თბილისია ჩვენია ქალაქია. ბატონო, აი დედაქალაქი. ლეონიძესა არის კაცო. მე ტიფლისი მიყვარს. მე მიყვარს. მისი ყველა კუთხე კუნჭული. მისი ახლემის ყელისავით პატარა ვიწრო ქუჩები და ბილიკები. მე მიყვარს ვერცხლის ბუდესავით ერთმანეთზე მიბული სახლები. მე მიყვარს ტიფლისი ეს პოეზიის ძველი აკვანი. მე მიყვარს ტიფლისი დარდიმანდი დიდი ბოჰემა. გედაცვალე. გამარჯობა ჩემო თბილის ქალაქ ნაწამები შენი შვილი მოვედი წმინდა მიწავ ჩემი თბილისისაო თაო წმინდა მამა დავითისაო შენ დარაჯო ქალაქ თბილისისაო დიდო ზარო ჩვენი სიონისაო ნატრული ვარ შენ დიდებულ ხმისაო ჩვენო მტკვარო ძმაო რიონისაო ნაწამები საბანაოდ მოვედი ძმანო ჩემნო ჰაოს ქართლოს ისაო გატანჯურსა ვიცნობთ დიდი ხნისაო გაყიდული ორპირ მეგობრისაო ესე იგი, აი ასეთი სტუმარი იყო ჩვენი არაჩვეულებრივი პალიკო ნუზაძე, ძალიან გვიყვარს და ძალიან და კიდევ ერთხელ მადლობა. ჩემო ნიკოლოს, მესამე გადაცემა, ხო გიო? აღარ დადგა ეხა მე და გიორგის დუეტს რო ელოდება ჩვენი მაყურებელი რო ვიმღეროთ? დღესაც რო არ ყოფილიყო მე დაკარგავდი. მაგრამ მადლობა რომ დღეს მაინც მოვაგვარეთ ეს ამბავი. გიო, მოდი რა უცბად გითხარი დაწვრილებით მე მივდივარ ხოლმე აქედან ჩაწერაზე ამ საათზე მოვარდები აქო არც ის ვიცი როგორ არის რა არის რა დავარქვით მოდი რომ სახელს ჯერ იმღერეთ და მე სახელს მე მოგიფიქრეთ რა სანამ საეთეროში გავა მოვიფიქრეთ მაგრამ თიულურ მოტივებზე არის რა და გითხარი ტექსტის ავტორი, კომპოზიტორი, ასე ვთქვათ, არანჟი. ნუ ეს ჩვენი დუეტი პირველია თიულურ მოტივებზე, ხო? და მე მგონი ამ ჟანრში პირველად უნდა. ძალიან საინტერესო იქნება. ისეთი მუსიკა ყველასთვის ნაცნობია და ეს თიულურ მოტივებში ძალიან გამოყენებადია ეს მუსიკა, რომელიც ჩვენ გამოვიყენეთ. ნუ ტექსტის ავტორი ჩვენი ვასკა გრიგალაშვილი. ვასასი, ბრავო. ვასასი, რომელსაც შეუძლია ვაკეთოს სასწაულები. ნუ რა თქმა უნდა. აქვე მინდა ვთქვა ბოდიში რომ წინ პირველი სიმღერა ჩვენი აჭარული მოტივებზე რომელიც იმის ტექსტის ავტორიც ვასკაა. ასე რომ კიდევ ერთხელ მადლობა.
მოკლედ ამის შემდეგ შეგვიძლია ხოლმე ავტორი აღარ ვთქვათ, სხვა თუ იქნება მაშინ. აუ, ბიჭებს მადლობა. ბიჭებთან ერთადაც პირველი ნამუშევარია ჩვენი. კი, ამ ანსამბლთან ერთად პირველი ნამუშევარია და მადლობა ზაზა გოჩიტაშვილს, რომელიც დღე-დაღამეს ყველაზე გამხდარ კაცს მსოფლიოში. ჩემს ვერე კი. კარგი. მე თლაც სიურპრიზი არ გამომივიდა დაინახე მოცეკვავე, მაგრამ მე მგონი მოუხდებიან და მინდა რომ ფრიდონ სულაბერიძე უმცროს დიდი მადლობა გადაუხადოთ დღევანდელი ჩვენ გადაცემაში გაფორმებული ცეკვებისთვის ნახტაც უნიჭერესა და მე მგონია რომ ისტორიული გვარის მატარებელია და კარგი გამგზელებელი ის ხმაწვილი და დიდი მადლობა ფრიდონს ამისთვის. გიო მოდი ჩემთან ეხლა რა არის ეს რა ქვია მოტივები თუ შურენ და არ უხდება ეხლა ამას და მოდი აქედან ნერვები არ მოგიშალო. ასევე პირდაპირ ეთერში ცოტა ხანს შევინახოთ ეს. შენ გედაცვა. თას არ უხდება ნამდვილად. კარგით, მაშასე. წავედით.